როცა გამოიმარჯვა მარგველაშვილმა, ნუ პატარა აღნიშნეთ მიჭემა და მე დაურეკე ჩემს მეგობარს და გაგვიგრძელებინა ეს აღნიშნა ღამე. და ხინგლის სახლში უნდა დაგველიას. იქ როცა მივედი მე იდგერ 15 წული როგორც გაერგვა მე პოლიციელები უფორმოები იყვნენ. იმათან მომივიდა შელაპარაკება. ამ შელაპარაკების გამო მე წავიდა უკვე სიტყვიერი შეურაცხყოფა, მეც იგივე გავუმეორე. ანუ ბოლოს ამ ტაცის ამ 15 წული იყო. ტაცის მანქანაში ჩამასვეს, ჯერ მანქანაში მაგრად წემეს და მე ჩამიყვანეს თაბუკაშვილზე ოპერის უკან. იქ დილამდე მოკლედ მაგინევდნენ და წემდნენ. თელი ღამის განმავლობაში. როცა დაინახეს რა ჭილობა ჩანს, კისრის ჭილობა პირდაპირ ჩანს და იქ დამიწეს პასტის დაჭერა ჭილობაში. მეორე გადავიდნენ უკვე ცოცხები ხო არ მოგენატრაო. შიოკობიძის განცხადებით მის სახეზე არსებული დაზიანებები რამდენიმე დღის შემდეგ გაკეთებულმა ექსპერტიზამაც დაადასტურა. მისი ადვოკატი ვახტანგ მაჭავარიანი აცხადებს, რომ 2013 წლის ოქტომბრიდან დღემდე სამართალდამცავი სტრუქტურებიდან არანაირი რეაგირება არ ყოფილა. ჩვენ მიმართეთ როგორც შინაგასაქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას, მიმართეთ პროკურატურის გენერალურ ინსპექციას. თხოვეთ, რომ ხდება დანაშაულის დაფარვა, არ შეიძლება ესე გაგრძელება, თორემ მივალთ იგივე მდგომარეობაში, რაც 2 წლის წინათ ვიყავით. შიოკობიძე ერთ-ერთია იმ ხუთ პირს შორის, რომელმაც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მიმართა პოლიციელების მხრიდან განხორციელებულ ძალადობასთან დაკავშირებით. მე პირადად ძალიან შეშფოთებული ვარ იმ ფაქტების, იმ ინფორმაციის მიღების საფუძველზე, რაზეც ჩვენ მოქალაქეებმა მოგმართეს. ამ ფაქტებს თუ არ მიეკცევა სათანადო ყურადღება, მაშინ ეს გაზრდის რისკს, რომ აღნიშნული ინფორმაციით შესაძლებელია სხვა მოქალაქეებმა მოგმართონ. ბოლო პერიოდში ამ ტიპის მომართვიონობა, მინდა გითხრათ, რომ რაღაც გახშირდა. მოქალაქეები საუბრობენ, რომ პოლიცია აიძულებდა მათ დაებრალებინა ის დანაშაული, რაც მათ არ ჩაუდენიათ. არის სამი მოქალაქე მიუთებს იმაზე, რომ მათ არ მიეცათ ადვოკატის მომსახურებით სარგებლობის საშუალება, რაც ასევე პრობლემა იყო და როგორც ჩანს სამწუხაროდ რჩება. ერთ-ერთი დაზარალებული დავით ჩაჩუა თავის განცხადებაში აღწერს: 19 იანვარს სამართალდამცველებმა უმიზეზოდ როგორ დააკავეს საზოგადოებრივი წესრიგის დარგვების ბრალდებით და პოლიციის ერთ-ერთ შენობაში როგორ მიაყენეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. დაზარალებულები თავიანთ ახსნა განმარტებებში წერენ, რომ მათი დაკავება ნარკოტიკების შეძენა მოხმარებას უკავშირდებოდა. რიგ შემთხვევებში კი სამართალდამცველები მათ დანაშაულის აღიარებას თხოვდნენ. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ლევან იზორია ყველას მოუწოდებს დაელოდონ გამოძიებას და თავი შეიკავონ ისეთი განცხადებების გაკეთებისგან, რამაც შესაძლოა სისტემის დისკრედიტაცია მოახდინოს. თუ გარკვეულ სამართალდარღვევებს ქონდა ან ექნება მომავალში ადგილი, ამაზე დაუყოვნებლივ ხდება რეაგირება. ამიტომ ყველა სამართალდარღვევაზე დაწყებულია, როგორც გენინსპექციის ფარგლებში, ისე მე მაქვს ინფორმაცია, რომ რიგ შემთხვევაში პროკურატურაშიც გამოძიება. და ამიტომ წინასწარ რაღაც განცხადებების გაკეთება, დადანაშაულება, თუ გინდ სისტემისა, რომ ასეთ თქვა დარღვევებს ადგილი აქვს, მოუწოდებდი ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, მათ შორის კერძო პირსაც, რომ თავი შეიკავონ. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში მედიისა და არასამთავრობოების მიერ არაერთი ფაქტის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, რა დროსაც მოქალაქეები პოლიციელთა მხრიდან გამოვლენილ ძალადობაზე საუბრობდნენ. თუმცა ამ დრომდე უცნობია, მოჰყვა თუ არა ამას რაიმე რეაგირება შესაბამისი სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან.